გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის მკვლელობის გამოძიებას პრეზიდენტის რეზიდენციასთან დღეს უკვე მეუღლე სოფო კილაძე ითხოვს. კილაძის თქმით მის დედამთილსა და მულს პრეზიდენტის სასახლესთან შეურაცხყოფა მიაყენეს. მისი განცხადებით ქეთევან, გადელია და ლიკა ტაბიძე ზუგდიდიდან თბილისისკენ 9 დღის განმავლობაში ფეხით მოდიოდნენ, თუმცა პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან მათ არავინ გამოხმაურებია. კილაძის თქმით ნაცემია ქეთევან, გადელია და დაბლოკილია მისი მობილური ტელეფონი. ღამის 2 საათი იქნებოდა, როდესაც ჩემი დედამთილი და ჩემი მული იძდნენ აქ. ელოდებოდნენ, რომ რატომ ღაც ვინმე გამოვიდოდა და ეტყოდა პასუხს ან მიიღებდა ბატონი სააკაშვილი, მაგრამ მოხდა ისე, რომ მოვიდა რამოდენიმე მანქანა და ძალა იხმარეს და წაიყვანეს. არის ჩემი დედამთილი ნაცემი, აქვს დალურჯებული ხელი და ჩემი მეუღლის სურათი არის გატეხილი. არავის არ ეცეს პატივი საერთოდ, როგორ შეიძლება ესეთი სადისტობა. მე ვერ ხვდები. ჩემი დედამთილის ტელეფონი დაბლოკეს, იმიტომ რომ არ დაერეკა ვინმესთან.